ანუ ძვრას გავყიდ. ამ კარტებს დავყოფ. ძვრას არ დავნევია მაგ. იმიტომ რომ ორ ნაწილად თუ დავყოფ, შენგან მერე ორი კარტისგან ჭირდება, არა ამ ორი კარტიდან ჰორორს უყურებ სადღაცა სოფელში ძმაა რომ გარეთ კატამ გაიღვინა და ჩავიფსით ლამე შიშისგან და ვიღაცამ ტიკტოკი გახსნა და დამეუნგრევა. არა, ტიკტოკი არ მეტოვს ესე. და მე აი არ საერთოდ რა. მაგარი ეს შიშ და მე კი უმაღლებს მას მაგრა იქნი. კაი, რას რა მოსაყოლი ეს? რის სადმელო არის? დედმამიშვილების არის და მე ეხლა. მოწი რა, ჩემ და. ხო. აუ მე ხო რა შენ რა გინდა ბიჭო ესე ვერ იტყვი. ხო რა ვერ მეტყვი. ილაპარაკეთ. კახეთზე რა. კახეთზე რა? რა რა. მე კახეთი 100 1200 წლის იყო ამის დღეს ფიცი გაქვს ხო? აუ დავით აღმაშენებელო თქვა რომ აღარ უნდა და იმის აი კახეთი რო აუ შეგენაცვალეს რა. ნუ დღეს ლექცია ქონდა? თოხლიაური. და ჯაჭვის დედმამიშვილის თანამედროვით ბიჭებო ვისაც უყვართ ყველას დედმამიშვილს გაგილოცავთ რა. გაიხარეთ კი. გაიხარე, გაიხარე. არა არა, ლაპარაკ ოჯახი ხო? არა, ჩვენ მშობლებს. ოი შენ შეკვდა. ბოლში მოლში რო ვიყო. როგორ მიყვარს? რა მითხარი. როცა ათენებდა შენ სახლთან და არა, ცოტა მაგარი მუსიკაა. რა კარგია საბოლოოდ ხო. მიყვარს რამე როცა ათენებდა მიყვარს მღერა როცა ხარ შენ ჩემთან გამოვივლი შენ სახლთან და უაზროდ და წასულების სადმე მე დიდი ხანია მომაგინე. ბიჭო მე ბიჭო ელოდებოდა ამ კარტს. არ იცი ეგ არა Oh shit. აღარ ვიცი. კაი, დავიწყოთ. ბანას რაც ის საგრძელო მოწონა ძალიან კაცური ღირსება. და ჩვენი საძმა კაცოს ის გამო ეს კაცური ღირსება. მარტო მარტო ერთი გაატირე. სიკვდილამდე სულ ღირსეული. შენ ნებისმიერ ადგილას აიგებ. არა, თამაშობთ? არა. ეს აბა ეს ფოკუსს ვუკეთებ? ხო. მე გადაიდე. აი ესე აქტიურია რა. ტუხა. და რაღაც და ეწოდებოდა თიანი არის ბარი პიზდეც. პიზდა მაგ. აბა კანონები რასაც სწავლობ, ეგ არ უკითხავ, მაგას გეუბნები. მაინც კიდე არა ისიც მდევარი ვარ შენ იცი რა დაუკარი? ვიცი. გვირი ისა ყაყაჩო. მაგას მეფარე უკრავს მაგას. რახლა? მეფარ ყაყაჩო დაუკარი. ეგეთი დაღლილი მუსიკა თუ უნდა გაუკრა აღარ მინდა. მიდი ნახული ფეხი. არ არის, არა ბაჩი. ყაყაჩო მახშენივა. მაშინ რომელ ზონაში ხართ და რომელ ტაიმ ზონაში ხართ? შავ. იცი სამსახურიდან ხო? ხო ძალიან შეიძლება მიმალოთ და არ ჩადი. რო შაჭიო ბიჭე მოკლედ ამ ჭიქით მინდა გაუმარჯოს იმ ჩვენს ძმაკაცებს რომლებსაც. ან ძალიან იშვიათად ვნახულობთ ხოლმე გარკვეული გარემო პირობების გამო, ან ისინი, ანუ ტერიტორიული ხო. არ ვი დემოგრაფიული, გეოგრაფიული სიტუაცია არ გვიწყობს ხელს. ანუ იმას ვიძახ, ხო რა, ანუ ეხლა რა, მაგის დედა რა ვატირებ. გაფრენილ ძმაკაცებს გაუმარჯოს რა. რატო არ რა სად გაფრენი იქ? მე ზარაჯო პირველად შენ გამიღიმე, გამიღიმე და მერე შენ მაყაყაჩო ღაღაჩო შენი ბაღის გიშლის წამწამა ღაღაჩო მე ყოველ ღამე ვიღიმის როცა ყვავილებს ვდარაჯობ. ჩემი ხო არ მიყავდა? ეს რა იყო? მათი საგებსებო არ დავლიოთ. ხო და აბა მართლა რატო დაურეკე შენი აზრით? პროტესტანტული ეს არის. მოკლედ, აი ამ ჭიქით კათოლიკეობას მიეწექი? მურუსას დამრიგებლის შვილიშვილს გაუმარჯოს. რომელიც არა მარტო ძმაკაცობაში, არამედ რასად როდისშიც, ფეხბურთშიც და ადამიანობაშიც დასაფასებელი იყო. დიდებული კაპიტანი ესეთი მეორე არ გვიყოლება. ღისი ჩემს ბაღში ვიღინე, ღამით ყვავილებს დარაჯობ. პირველად შენ გამიღიმე, გამიღიმე და მერე შენ მაყაყაჩო. ღაღაჩო მაგ შენი ბაღის გიშლის წამწამა ღაღაჩო. მე ყოველ ღამე მიღიმის, როცა ყვავილებს დარაჯობ. დარაჯობ. ღაღაჩო მაგ შენი ბაღის გიშლის წამწამა ღაღაჩო. მე ყოველ ღამე მიღიმის, როცა ყვავილებს დარაჯობ. დარაჯობ. ვიცა ვარ მიწის დიდებას, მარჯვენა გვიჭრის ვაჟკაცებს, მე ხმლით გავკაფავ მტრის რისხვას, შენ თვალების კაშკაშ ტაშზე შენ ყვავილები ახლა. 3 4 მიყვარს აი ხელი მიყვარს კალი. წავიდა! მომე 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 ფუჭუ მომე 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 ფუჭუ ფუჭუ შენი ტკბილი ტკბილი ფუჭუ რას მიყურება შენი ღლე ხომ არ გინდა რას მიყურება ჩემი რა არ გინდა? რას მიყურებ რა გინდა? ჩემი ყლე ხომ არ გინდა? ჩემი ყლე ხომ თავიდან მე უნდა მეთქვა ხო? მდინარე ხიდის ქვეშ დადუნდა თითქოს ზესხივი მოაკლდა მე შენი სითბო და ვამბობ ეს არ რად არის რბელი შენ აღარ მოდიხარ მე მაინც გელი და კარგო. პომ პომ მინდა რომ გავდე მაინც. პომ პომ მინდა გიყვარდე მაინც. ჰო ჰო შენ ჩემო ლამაზო შენ ჩემო შენ ჩემო შენ ჩემო ლამაზო შენ ჩემო შენ ჩემო შენ ჩემო ლამაზო. შენი ცოლი ჩემი ცოლი ადიოდა ხეზე ჩამოვარდა შენი ცოლი. მინდა რომ გავდე მაინც ჰო ჰო მინდა გიყვარდე მაინც. ჰო ჰო შენ ჩემო ლამაზო შენ ჩემო შენ ჩემო შენ ჩემო ლამაზო შენ ჩემო შენ ჩემო შენ ჩემო ლამაზო შენ ჩემო ლამაზო შენ ჩემო ლამაზო. всё, შუქი ამანდეს. არა, მე როცა ტორტი ჩემ. იცი რო არ გიყვარს. ხო და გაუმარჯოს იმას რაც ჩვენ გვაქვს და დიდხანს გვქონოდეს კი არა და სიცოცხლის ბოლომდე. აი იცი როგორ ძმაკაცობა? აი კაკას ანდრიას რო აქვს ნათქვამი, აი ეგეთი ასურეთში რო თქვა რომ როგორი? იძე რო დღემდე აი ეგეთი ძმაკაცობა ქონდეს. როგორი? აი როგორც მურუსას მამის ძმაკაცობა. მურუსა დღემდე ყურადღებას აქცევენ აი ეგრე. აი მინდა ეგეთი, რავი, 8 წლის მერე. ნუ. ძმაკაცების ძმაკაცობა ძმობა, აი ეგ სიტყვა უნდა იყოს რა. არა, ეს ჩვენთან. თქვი. ძმაკაცობა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არჩევანია, რასაც ჩვენ ცხოვრებაში ვირჩევთ და აქამდე რაც დაილოცნა მშობლები, ოჯახი, ყველაფერი, დედმამიშვილები, ეს ბუნებრივია და არავის არ ირჩევ და ბედია და ვინც შეგხვდება, შეგხვდება, მაგრამ. ძმაკაცები, ის გარემო, რასაც შენ შეიქმნი, ეს სრულიად შენი არჩევანია და როგორც ძმაკაცებსაც არჩევ, ისეთი ცხოვრებაც გექნება. ასე რომ ერთმანეთისთვის კაი ძმაკაცები. დღეში დავივიწყებთ წაგებულ მე შენთან ალბათ დღეს შენს მოხვალ ჩემთან ალბათ დღეს ვარდებით ხელში კიდევ ერთხელ ხო. რა. 78 სოლო! არა.